დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში აკვარელით დავხატავ სამნაირ ხეს. დაგვჭირდება აკვარელი, წყალი, ხელსახოცები და რამდენიმე ნაირი ფუნჯი. ახლა გაჩვენებთ ყველას. ერთი ხისთვის დაგვჭირდება ესეთი გაშლილი ფუნჯი. მეორე ვარიანტი არის ესეთი უხეში ჯაგრის ფუნჯი და მესამე არის აკვარელის ესეთი ფუნჯი, ოღონდ ოთხკუთხედი ფორმის. ეს ორი წვრილი ფუნჯი დამჭირდება უკვე ტოტების გასაკეთებლად. როგორც გითხარით, დავხატავ ხის სამ ვარიანტს ძალიან მარტივად და დავიწყებ აი უხეში ფუნჯით ხატვას. ესე იგი, გვჭირდება აკვარელი, სასურველია იქვე გქონდეთ პალიტრაც ფერების შესაძავებლად. მსუბუქად დავასვალებ ამ ფუნჯს და შევამშრალებ შემდეგ ხელსახოცზე, რადგან ძალიან სველი ფუნჯი არ გვჭირდება, უნდა იყოს პირიქით ცოტა მშრალი. ავიღებ მწვანეს და მეორენაირ მწვანეს ურევ, როგორც ხედავთ. შეური ეს ორი ფერი პალიტრაზე ერთმანეთში. შეგიძლიათ ცოტა ყვითელიც დაამატოთ, მოკლედ ფერში შეზღუდული არ ხართ. რა ფერით გინდათ, ის შეგიძლიათ გააკეთოთ. უბრალოდ თვითონ ტექნიკას გაჩვენებთ დღეს. აი დავიწყებ და ეს ძალიან მარტივი მოძრაობით, აი ოდნავ დარტყმით მოძრაობას ვაკეთებ და ვიღებ ესეთ ხის ეფექტს. მოხაზავ ესეთ ცოტა მრგვალ ფორმას. თქვენ შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, ფორმა შეცვალოთ, ცოტა სხვა ფორმა გააკეთოთ, მაგრამ თვითონ აი ფოთლის ეფექტი რომ მიიღოთ, აი ესეთი მოძრაობით უნდა გააკეთოთ, ანუ კარღებავთ უხეშად, პირიქით ესე ადგილებში უხეშადდებთ ფერს, ადგილებში მსუბუქად. ეხლა ავიღებ ოდნავ მუქტონს და გავუკეთებ ჩრდილებს. ჩრდილის გაკეთების დროს ყოველთვის ეცადეთ, რომ რომელიმე მხარე აერჩიოთ მუქი. აი ცოტა შევამშრალებ ფუნჯს, იმიტომ რომ ცოტა ზედმეტი წყალი აქვს. აი მაგალითად, ჩემ შემთხვევაში ახლა გავაკეთებ ის, რომ ქვემოთ მექნება ოდნავ ჩრდილი და ასევე მარცხენა მხარეს. ანუ მთლიანად ესე უხეშად არ დაჩრდილოთ. აი როგორც ბურთს აქვს განათების სისტემა, თქვა, საიდან შემოდის მზე იმის მიხედვით, ხეზეც მნიშვნელოვანია, თუ გინდათ რომ ხის ეფექტი მიიღოთ, გაითვალისწინოთ და თავიდანვე დაგეგმოთ, საიდან გექნებათ ჩრდილი და სად გექნებათ სინათლე. ჩრდილსაც დააკვირდით, აი როცა ხეს ხატავთ, არ გჭირდებათ ძალიან სიმეტრიული და ესე ზოლად მოხაზული ჩრდილი. პირიქით მიმოფანტეთ ეს ჩრდილი, მაგრამ მთლიანობაში ხეს რო შეხედავთ, აი ასოციაცია უნდა დაგჭირთ, რომ მარცხნივ უფრო მუქია და მარჯვნივ უფრო ღია. ამ პირიქით თქვენ როგორც გააკეთებთ. ეხლა ავიღებ შედარებით წვრილ ფუნჯს, ავიღებ ყავისფერ ფერს და გავუკეთებ უკვე ხის ქვედა ნაწილს. და ტოტებს. როგორც გითხარით, დღეს გასწავლით აი ძალიან მარტივ მეთოდს ხის ხატვის. შესაბამისად, აკვარელისთვის არ ვიყენებ აკვარელის ფურცელს, იმიტომ რომ ანუ ბევრს არ ვამუშავებ არაფერს, ძალიან მსუბუქად ხატავ და ამიტომ ჩვეულებრივ სკეჩბუქში ვაკეთებ ახლა ამ ჩანახატებს, რასაც გაჩვენებთ. ისე თქვენ თუ აკვარელი არ გაქვთ, ზუსტად იგივენაირ ეფექტს მიიღებთ გუაშითაც, ანუ ან თუნდაც აკრილით. მოკლედ ეს ხეები შეგიძლიათ ნებისმიერი საღებავით დახატოთ იგივე პრინციპით. ტოტებს ზემოთ ოდნავ მივანიშნებ, მაგრამ აი ტოტების გაკეთების დროს იყავით ძალიან ფრთხილად, რადგან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან სქელი არ იყოს, იმიტომ რომ ძალიან არაბუნებრივად ჩანს ხოლმე. აი ძალიან ფუნჯის წვერით უნდა იმუშაოთ, რომ მიიღოთ ეს ძალიან წვრილი ტოტების ეფექტი. მსუბუქად ტოტებზეც და თვითონ ხეზეც მივანიშნებ სიმუქებს მარცხენა მხარეს და ჩვენი ეს პირველი ხის ვარიანტი მზად არის. ეხლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. გამოვიყენებ ესეთ სამკუთხედ ფუნჯს, რომელიც საკმაოდ რბილი არის და დავიწყებ სხვანაირი ფორმის ხის დახატვას და ფერსაც ცოტა სხვა ავიღებ, რომ განსხვავებული გამოვიდეს. დავამატებ უფრო მეტ ყვითელს
და მწვანეს, ანუ ცოტა ღია მწვანე ხეს გავაკეთებ. ამ შემთხვევაში ფუნჯს ძალიან არ შევაშროპ პირიქით, სანამ შემოხაზავ კარგად, ცოტა მეწყალს ავიღებ, შემოხაზავ ამ ფოთლების ფორმას და შემდეგ გავაშროპ უკვე ფუნჯს, რომ მოკლედ აი ამ ფოთლების ეფექტისთვის უფრო კარგი არის ეს მშრალი ფუნჯი, უფრო კარგად და მარტივად ვიღებთ ფოთლების ეფექტს. შეგახსენებთ ასევე, ვისაც გინდათ ხატო უფრო სიღრმისეულად შეისწავლოთ, გელოდებით ყველას ჩემ ხატვის სტუდია გამოხატაში. რეგისტრაცია იწყება 1 სექტემბრიდან და მოგწერეთ ჩვენს პირად შეტყობინებაში, თუ გექნებათ სურვილი, რომ იაროთ ჩვენთან და ყველანაირ დეტალებს გაგაცნობთ. გვაქვს როგორც დიდების ჯგუფები, ასევე ბავშვების ჯგუფები და აბიტურიენტების ჯგუფები. ჩვენთან ხატვა შეგიძლიათ შეისწავლოთ 0-დან პროფესიონალურ დონემდე. ჩვენი მისამართია ვერა ჯანაშიას 4 ნომერი. როგორც ხედავთ, ვაგრძელებთ ხის ხატვას. ამ შემთხვევაში ხეს გავუკეთებ აი სხვადასხვა ბუჩქებს, ასე ვთქვათ. ანუ აი პირველ ხეში იყო, რომ რაღაცა ერთად შეკრული ცოტა მრგვალი ხე გვქონდა. ამ შემთხვევაში გავაკეთებ უფრო დიდ ხეს, რომელსაც აქვს რამოდენიმე გუნდურად შეკრული ფოთლები. ამას მე დავუმატებთ, რა თქმა უნდა, შუქ ჩრდილებს და მივიღებთ უფრო ბუნებრივ ხეს. ჯერ აი ძირითად ფორმას ვხაზავ, უფრო რომ დაახლოებით ფორმა მივიღო ისეთი, როგორიც მინდა. დარწმუნებული ვარ, ამ ხის ფორმებს ყველას თავისი სახელები აქვს და სამწუხაროდ ახლა ამ ხის დასახელებები მე არ ვიცი, თქვენ თუ იცით, მომწერეთ კომენტარებში, ძალიან გამიხარდება, რომ გავიგო რომელ ხეს რა ქვია. ეხა შედარებით ჩემი ფუნჯი უკვე შემშრალი მაქვს, რადგან მინდა რომ ცოტა ფოთლოვანი ეფექტი მივიღო და აქაც ვიყენებ აი ესეთ დარტყმით მოძრაობებს და ძალიან არ ვაჭერ ამ ფუნჯს და მსუბუქად თითქოს ამ ფოთლის ეფექტს ვიღებ. ადგილებში რა თქმა უნდა ვამატებს სიმუქეებს. განათების სისტემა აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, უბრალოდ აი როგორც ხედავთ, ყველა ბუჩქს ექნება თავისი ჩრდილი. აი პირველ ხეში რომ მთლიანობაში იყო ეს სიმუქე, ამ შემთხვევაში ყველა ბუჩქს თავისი ინდივიდუალური ჩრდილი და სინათლე აქვს. ცოტას შევაშროფ აქაც და დავიწყებ იგივე ეფექტის კეთებას. შეგიძლიათ ასევე აი ეს გაშლილი ფუნჯი ოდნავ შეკრათ, აი ეს ხელით ესე ოდნავ დაიჭიროთ, შეკრულათ და უკვე უფრო ვიწრო ფოთლის ეფექტს გააკეთებთ და ძალიან არ გაიჭაჭხება ეს ჩვენი ხე, რომ ცოტა უადგილო-ადგილოს არ მოხდეს ხოლმე ჩვენი ფოთლები. ამიტომ შეგიძლიათ პატარა დეტალებზე ესეთი შეკრული მეთოდით გამოიყენოთ და უფრო მარტივად მიიღებთ იმ ეფექტს, რაც გინდათ. ახლა გადავალ უკვე და ამასაც გავუკეთებ ტოტებს, ავიღებ წვრილ ფუნჯს
და დავიწყებ ხის ფორმის დახატვას. თქვენთვის თუ რთული იქნება თავიდანვე ფუნჯით მოხაზვა, შეგიძლიათ ჯერ გამოიყენოთ ფანქარი, მოხაზოთ თქვენთვის სასურველი ტოტები და შემდეგ უკვე გააფერადოთ. ესე უფრო მარტივი იქნება, თუ ახლა სწავლობთ ხატვას. და ასევე ზოგადად მინდა რომ დააკვირდეთ როგორ ვიყენებ ფუნჯს. ანუ რატომაც გავრცელებულია რომ ფუნჯით ხატვის დროს მთლიანად ცვრიან ხოლმე ამ ფუნჯს, ანუ თვითონ ამ ფუნჯის თავს და რაღაცა აი მთლიანი ფუნჯით ხატავენ და ვერ იღებენ იმ სასრულ ეფექტს რაც უნდათ. ჩემი რჩევა იქნება რომ ფუნჯი გამოიყენოთ ყოველთვის ასეთი წვერით. ბევრად უფრო რაღაცნაირად იმორჩილებთ ფუნჯს. და უფრო სხვადასხვა ფორმები შეგიძლიათ გააკეთოთ და უფრო სუფთანამუშევარი გამოდის და პროფესიონალურად გამოიყურება. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება რაშიც არ უნდა ხატავდეთ, აი ესე ცოტა უფრო სუფთად გამოიყენეთ ხოლმე ფუნჯი და უფრო მარტივად გამოგივათ ნახატი. როგორც ხედავთ, ამ ხეს გაუკეთე სხვანაირი ტოტები, უფრო მაღალი არის და უფრო ეს თვითონ ის ხის ფორმა უფრო ქვემოთ შეწყდა და ზემოთ უფრო იშლება. აქაც ძალიან წვრილად და მსუბუქად მივანიშნებ რამოდენი მეტოდს. მნიშვნელოვანია, რომ აი ამ წვრილ ადგილებს კეთების დროს ფუნჯი არ ქონდეთ ძალიან სველი, რომ არ გაგიფუჭდეთ და ძალიან სქელი ტოტები არ გამოგივიდეთ. სუბუქად შემიძლია ქვემოთ ბალახიც მივანიშნო და ჩვენი მეორე ხეც მზად არის და შეგვიძლია გადავიდეთ მესამე ვარიანტზე. მესამე ვარიანტზე, როგორც გითხარით, გამოიყენებ ოთხკუთხედ ფუნჯს, რომელიც არის საკმაოდ რბილი და ესეთი ძალიან წყლიანი და საღებავიანი ფუნჯით ჯერ უბრალოდ მოხაზავ ხის ფორმას. თუ თქვენც ჩემსავით ძალიან ბევრი წყალი მოგივიდათ ფურცელზე, შეგიძლიათ ხელსაყრელი აიღოთ და სუბუქად შეამშრალოთ. ესე ადგილ-ადგილ ამოვაშრობ და დავიწყებ უკვე ზემოდან ჩრდილების გაკეთებას. ეს ფუნჯი, როგორც გითხარით, არის ძალიან რბილი აკვარელის ფუნჯი. და აი ცოტა ხანში დააკვირდით, როგორ მსუბუქ და რაღაცნაირ სხვა ეფექტს ვიღებთ. თითქოს უფრო ჰაეროვანი გამოდის ამ ფუნჯით, ვიდრე აი პირველი ფუნჯი რო გამოვიყენე. ის იყო ჯაგარი, ზეთის საღებავების ფუნჯი და იმითი როგორი უფრო უხეში ფორმები მივიღეთ. ფორმები არა, ფაქტურა უფრო.
აქაც ახლა აი ადგილებში ცოტა უხეშად მიმოფანტა ჯერ ჩრდილები და შემდეგ გავუკეთებ უფრო ნათელ მწვანე ადგილებს. როგორც ხედავთ, ეს ხის ფორმა უკვე განსხვავდება იმათგან, უფრო მოგრძო არის. მოკლედ სამი სხვადასხვა ვერსია გავაკეთე და მგონი უფრო საინტერესო გამოვიდა ესე, რომ რამოდენიმე ვარიანტი ვისწავლეთ ხის ხატვის. ეხა უკვე ჩემი ფუნჯი ძალიან მშრალი არის. და ძალიან მშრალად ვაკეთებ უკვე აი ამ ფოთლების ფაქტურას. ფოთლების ფაქტურისთვის მოკეთ როგორც პირველ ვარიანტში გითხარით, აქაც ესე ძალიან დარტყმით მოძრაობას აკეთებთ თითქოს. და ესე მსუბუქად ფოთლავთ მოკლედ ამ ჩვენ ხეს. როგორც ხედავთ, სხვადასხვა ფერები შეურია, ადგილებში ყვითელი მაქვს, ადგილებში მწვანე მაქვს. უბრალოდ მთავარია აქაც რა ეს განათების სისტემა არ დაგეკარგოთ. და რაღაცა ფორმა რო კონდეს და ბტყელი რო არ გამოგვივიდეს, მნიშვნელოვანია რომ ეს შუქჩრდილები გავითვალისწინოთ. თითქოს რაღაც აი ბამბის ეფექტს ვიღებთ, აი როცა ძალიან მსუბუქი და თხელი და რბილი ფუნჯით მუშაობთ. ეხა შეგვიძლია უკვე გადავიდეთ ხის დახატვაზე და შემდეგ დეტალებს კიდე რაღაცებს გავაგრძელებ და უფრო დასრულებულ იერს მივცემთ ჩვენ ხეს. ავიღე მუქი ყავისფერი. სუსუოდნავ თითქოს შავი შეერია. ნუ მთლიანობაში გირჩევთ რომ შავი არ გამოიყენოთ და გამოიყენეთ ხოლმე მუქი ყავისფერი, რომ არ გაგიჭუჭყიანდეთ ნახატი. რა თქმა უნდა, ზემოთაც ავიყვან ამ ტოტებს, აქაც ზამრთხილად იმუშავეთ და ეცადეთ რომ ძალიან უხეში და სქელი ტოტები არ გამოგივიდეთ. შეგახსენებთ, ვისაც ჯერ კიდევ არ გაქვთ არხი გამოწერილი, დააჭირეთ subscribe ღილაკს, ასევე დააჭირეთ ზარის ღილაკს, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ვიდეოები. ასევე შეგახსენებთ, რომ დავიწყე უკვე გრაფიკში ვიდეოების ატვირთვა და ჩემი ვიდეოები აიტვირთება ხოლმე ყოველ ორ შაბათს, ოთხ შაბათს და შაბათს. Ну, ყოველდღიურად აიტვირთება, რა თქმა უნდა, ეს მოკლე შორტი ვიდეოები, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა და ძალიან ინფორმატიულია ხოლმე, მაგრამ ესეთი გრძელი ვიდეოები აიტვირთება კვირაში 3-ჯერ. რა თქმა უნდა, კომენტარებში შეგიძლიათ მომწეროთ, რისი ხატვა გიჭირთ, ან რისი ხატვა გაინტერესებთ და ყველაფერს აუცილებლად გავითვალისწინებ და ჩავინიშნებ თქვენ სურვილებს და ჩავწერ ვიდეოებს ისეც, რომელიც გაინტერესებთ. ეს მესამე ხეც ძალიან საყვარელი გამოგვივიდა და განსხვავებული. აქ ძალიან გადაჭრილი ეფექტი რო არ გქონდეს, ცოტა ამყავს ეს ხის ფაქტურა ზემოთ და ზემოდან გადავატარებ უკვე ფუნჯს, რომ არ გქონდეს ესეთი ძალიან უხეში გადასვლა. ავიღებ იგივე ძალიან რბილ ფუნჯს ოთხკუთხედს და დავამატებ ადგილ-ადგილ ხის კერ და ფოთლების ეფექტს.
ადგილებში როგორც ხედავთ, დავამატეთ ცოტა ღია ტონები, რომ შუქში ჩრდილები უფრო გამოიკვეთოს. მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ამ ხესაც ქონდეს ადგილში სიმუქე და სინათლე, ამიტომ მარჯვენა მხარეს, როგორც ხედავთ, ცოტა სინათლე ამოვრეცხე და მივიღე უფრო ესეთი გამოყვანილი ფორმა. შეგახსენებთ, რომ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ, მომწერეთ კომენტარები, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და თუ გინდათ, რომ ხატვა უფრო სიღრმისეულად ისწავლოთ, გელოდებით ყველას ჩემ ხატვის სტუდია გამოხატაში. დეტალებისთვის მოგწერეთ ჩვენ პირად შეტყობინებაში. მომავალ შეხვედრამდე.